მოთხოვური იყო დღეს დვანში დავით სერგენკო და ანდრო ბარნოვი ერთმანეთს სიტყვიერად დაუპირისპირდნენ. უთანხმოება მას შემდეგ დაიწყო, რაც პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა ჯანდაცვის მინისტრს კითხა, რატომ მოუხსნეს სოფლის რამდენიმე მცხოვრებს სოციალური დახმარებები. ინციდენტი დვანში მცხოვრებთა უფასო სამედიცინო გამოკვლევების დროს მოხდა. ამ გამოკვლევებს დღეს სერგენკო პირადად ატარებდა, რა დროსაც პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი მოულოდნელად გამოჩნდა. ბარნოვი სერგენკო სიტყვიერ დაპირისპირებას არგოლობრივების გაღიზიანება მოხდა. დვანის მოსახლეობის ნაწილმა ახალი საოკუპაციო ხაზის გავლებაში წინა ხელისუფლება დაადანაშაულა და ანდრო ბარნოვს სოფლის დატოვება მოსთხოვა. მე ხომ მივდიოდი რომ ენახა ეს ჩვენ დაგარალებული მოსახლეობა სამეოთახი. არ გავიგე რომ როგორც იქნა მიიღე ჩამოსულა სოფელში და მოვედი რომ ენასთან ჩემი თვალს დავწუნებულებავი. კარგია რა ხარ. თუმცა მე მინდა გითხრათ რომ დამძიმია რომ სწორედ თქვენ ხართ ამოსული, იმიტომ რომ თქვენ ხართ ის მინისტრი, რომელიც რომელს გაუყვა ამ სოფლის სოციალური დახმარება. იცით თქვენ ეს ძალიან კარგად. ჩვენი ხელისუფლების დროს არავის ჩვენ აქულებს არ უთვლიდით, იმიტომ რომ სპეციფიკა ასეთი და მე მინდა აგეხსნათ უბრალოდ. ეს არის კონფლიქტის პირობა. და აუხსენეთ იმას, ვისაც ეს ჭირდება. ეს არის კონფლიქტის დამთავრება. ჩვენი ხელისუფლების დაწერილი ეს დადგენილება, სადაც წერია, ვერაფერს როცა დაამთავროთ, იმიტომ რომ ის ხარ და სხვაგანა. ჩვენი დაწერილია ეს თარიღი 2013 წელი. მე მინდა გითხრათ, რომ ეხლა რა. მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის ყოველ მიუღებელი და ყოველ დაუშვებელი რაღაცა. არასა შეკვაში. არ გამართეთ შეიძლება. არ არის შეკვაში ამის დასება არ შეიძლება და მე მინდა თქვენ მოგიწოდოთ. არ გამართეთ. გავდივარ, გავდივარ. თქვენ მინდა მოგიწოდოთ და ფავრობას მინდა მოგწოდოთ. ეს ასრო ხო ეს დახმარები. მოუწოდეთ ჯურისტისას საწოდებელი და რა კარგად იყავით. თქვენ ხართ მინისტრი და მე კარგად იყავით. გავდივარ მოსაწოდებელი. გავიგე, კარგად ზანდებოდეთ. ძელს ქვიშა. მუშაობთ ახლა პაციენტებს ინჯავთ და არ გვინდა მიტიგი. თქვენი ურთიერთობა მინისტრთან და თქვა ხელისუფლებასთან. შეგიძლიათ გაარკვიოთ კაბინეტში ყოველგვარი კამერების გარეშე. არ შეიძლება აგერ ახლა საპაციენტს ერთად შეძა დიაბეტიანეს, საკვაო სერიოზულ პაციენტებს და იქ მიტიგის გაკეთება, სადაც ექიმი მუშაობს პაციენტთან, არ შეიძლება. ჩემი რჩევა იქნება თქვენ შეგი. კარგი, ახლა მე შეიძლება გიპასუხოთ. საერთოდ არ უცოდი აქ თუ იყო სანგენგო, მაგრამ რო ჩამოვიდა გავიგე რომ აქ არის არ მენახა კაცი რომელმაც გაუქვა თელსობა შემწეობა, ხო? არავდა შემთხვევაში არ შეიძლება და რა. 2009 წელს გაჩერდა მალევე 2 თვეში გაჩერდა და გაგზელდა ეხლა ძალიან კარგად ის თქვენ ესა რა რატო გაჩერდა თუ იცით რა იმიტომ რომ ვიმუშავეთ იმიტომ რომ პოლიცია ვიმუშავა აი იმიტომ კი იყვანა მახტუხარდებანე საქმე ვინა თქვენ 2008 წელს ვინა რანკაი უძიერთობა ხდება ძალიან კარგი უძიერთობა წარმომადგენელი ომი ვინდა ის ვინ ის ვინ ის ვინ ის დვანელექსი ვინ ის ვინ ის მაპატრიო ომი დაწერა რა მითხარი ომი დაწერა ის ნა მითხარი ვინ ის ერთა ბანი ხო ხარ? აი ბანი გეკითხე. ვინ დაიწყო ომი? ვინ დაიწყო? ალი ამინის კომისია დაიგეთ. აი ბანი ხო ხარ? ალი ამინის კომისია დაიგეთ. აი ალი ამინის მოდი ხო? მოდი. ალი ამინის კომისია დაიგეთ. ერთი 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 შან დაიგეთ. ერთი ქერო გორგონია. მეუბნებია. ქერო გორგონია. ქერო გორგონია. ალი ამინის ნახულა მე წაკითხულა ხა?